Lobzianidze. Nisi boxkiki megoni pirveli am shekhvadrashi. Oh, tu gadarcha akhla. Kutishvili ძალიან ცუდი შეჯახება იყო. გადაურჩა ნამდვილად, ნამდვილად უნდა ჩავთვალოთ რომ ძალიან გაგვიმართლა. როგორც ერთი ასევე მეორე მორაგბე იქ მიხაილ ბაბაევიც ამ ორ მორაგბეს შორის იყოს შეჯახება. ხედავთ თავგაწირვის რადონი არის ორივე გუნდის სპორტსმენებში. არც ერთი არ უყურებდა მოწინააღმდეგეს, ორივე უყურებდა მხოლოდ ბურთს. მოხდა შეჯახება და იმედია რომ უფ, არა თავები შეეჯახენ ერთმანეთს. ეს არტემიევი იყო და ალექსანდრე ხუციშვილი. Უკვე რაც გააკეთა ამბიცი უშველებელი ტაში ეკუთვნის. ერთსაც და მეორესაც, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ ჩვენის ავ თქვა, იმედია რომ ტრავმა არ არის. ამბილად არც ერთი მორაგმი საქართველოს უნდა. ოქროს კაციით მოიქცავდა, ოქროს კაცი არის კიდეც, აი ღიმილით დგება ფეხზე. არ ამგონია რომ ის დატოვონ მოედანზე, ეჭვმეპარება. ყოველ შემთხვევაში ტვინი შერყევის ტესტისთვის მაინც გაიყვანენ რამდენიმე წუთით. მას რა თქმა უნდა მოედანზე დარჩენა სურს, უფრო მძიმე ჩანს. არა, ისე გაიქცა ექიმებს რომ მე მგონი აქედან რა ვიცი. მისი გამყვანი არავინ მოიძებნება ჩვენს მთელ მეტ პერსონალში. როგორც ჩანს მცირე, ასე ვთქვათ, მცირე შეზანზარდა, მაგრამ სერიოზული არაფერია. იმედი არ დამალავს თუ რამე სერიოზული ჭირს, რადგანაც ტვინი შერყევა არის თანამედროვე რაგბში ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზული პრობლემა. აი განმეორებით ხედავთ თქვენს ეკრანებზე ამ ეპიზოდს. მიუხედავად იმისა, რომ საშუალოდ გამოიყურება, კი, შეჯახება, მიუხედავად იმისა, რომ აშკარად ხუციშვილს უფრო მოხდა, ჯერ იდაყვი მოხდა თავად არტემიევის, ბევრად მალე ადგა ვასილიზე. სამაგიეროდ არტემიევი სულაც გადის მოედნიდან, მე მგონი. სწორია რომ გადის. აუცილებლად ტვინი შერყევის ტესტები უნდა ჩაუტარდეს, როგორც ერთ ასევე მეორე მორაგბესაც. ნამდვილად არ დამწყდებოდა გული ცოტა ხნით რომ გასულიყო ალექსანდრე ხუციშვილიც და მეტ პერსონალისთვის თავისაგან გაკეთება ეძლია, თუმცა ხუციშვილი ითვალისწინებს იმასაც, რომ ერთი უკანა ხაზელი უკვე შეცვლილია.